დღეს ჩვენი სტუმარია პოლიტიკოსი, ბნელი რუსეთუმე, რუსეთის მონა, რუსულ ჩექმაზე სიგიჟემდე შეყვარებული, რუსული დათვის ნათრევი და ნახმარი. აი ეს რომელი ეპითეტი უფრო შეესაბამება ბატონ ცოტნეს? ეს იქნება ჩვენი ინტერაქტივის კითხვა. ეპითეტები ასეთია: ბატონი ცოტნე, დოდო, პიტალო, შუმი, ებონიტის ბაჯაღლო. რახან თქვენ ასე შეყვარებული ხართ ყურებამდე, როგორც ამბობთ ამ ქვეყანაზე? ხომ აი მაგათაც ხომ არ წაბრძანდებოდით თქვენ თვითონ რუსეთში? არ გინდათ რომ აი მაგათაც ადგეთ და წაბრძანდეთ, გადაბრძანდეთ, წახვიდეთ, წაეწუწოთ ამ რუსეთში? აი აი პირდაპირ წაეწუწოთ აქედან. აი თქვენს სპათაშორის მესმის სასწაულს მატუშკა რომ გაერჭოთ, აი ესე მატუშკა რასიას, აი ეკედან რომ გაიქანოთ და გაერჭოთ პირდაპირ. მე მიფიქრია ბევრჯერ მაგაზე, მაგრამ აი მე რატო უნდა წავიდე რუსეთში, მაგას ვერ ხვდები. თვითონ რუსეთი მოიწევს ჩვენსკენ, მეგობარო. გესმით? ეს არის. აი ახლა მე და შენ სანამ ლაპარაკობთ, რუსეთი ჩვენში უფრო და უფრო ღრმად შემოდის. აი ამაშია საქმე. სანამ ამიტომ ჩვენი წასვლა იქ არ არის აუცილებელი. და თქვენ ეს არ გაწუხებთ საერთოდ, რომ ეს ოკუპანტი ქვეყანა, რომელსაც ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებული აქვს, ესე ჩვენსკენ მოიწევს? ეს არ გაწუხებთ? არა, არა, რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია, რომ ესეთ დღითიდღე რუსეთი გავხდებით. არ ვიცი რა, ძალიან ბედნიერი ვარ ამ ფაქტით მე. აი ეს და ზოგადად, მეგობრებო, შევიგნოთ ერთი რამე, რომ ჩვენი საქართველოს ხსნის გზა გადის რუსეთზე, ეს ვიცოდეთ აუცილებელი. რა თქვი? და უკაც ისაუბრეთ, დააფიქსირეთ თქვენი აზრი, გამოხატეთ თქვენი პოზიცია, ჩვენი ეთერი ყველასთვის ღიაა. დიახ, დიახ, ხალხო, რუსეთი უნდა გვიყვარდეს, უნდა გვიყვარდეს ვლადიმერ პუტინი, რომელიც ჩვენ ქართველ ხალხზე გიჟდება, ისე უყვარვართ ხალხს. ისე შენი მეტროვე დედას შე. უკაცრავად? ისე შენი მეტროვე რუსეთუმე დედას შე. აი ამას რა კომენტარს გააკეთებ? აი ამას როგორ შეაფასებ? დიახ, მე წილად მიყურე და ასე შემაცლევინეთ, მე ძალიან მიყვარს ჩვენი დედა რუსეთი, რა ვიცი ხა, რა სხვა რა უნდა. დედა ვინ? დედა რუსეთი. დედა ყავთ ისე? კი. დედა რუსეთი ხო? დიახ, დიახ, დიახ. რუსეთი არის ჩვენი მეგობარი. მოდით მე გეტყვით. ბატონო ცოტნე, მე პირდაპირ გეტყვით, რომ საქართველო რუსეთი არასოდეს არ იქნება. აი ამაზე მაინც ხო შეიძლება რომ შევთანხმდეთ დასასრულს. ვერაფერს ვერ შეძლო, საქართველო რუსეთი აუცილებლად იქნება. ძალიან მა. იქნება. არ იქნება. მე გეუბნებით, იქნება. არ იქნება. იქნება, კაცო. არასოდეს საქართველო რუსეთი არ იქნება. მოდით დამნაძლევდეთ, რომ იქნება. არ იქნება. რუსეთი ძალიან მალე. საქართველო რუსეთი არასოდეს არ იქნება. იქნება. დადო! დადო შემოდი. აუცილებლად ძალიან. გემოდი ჩაჭერი. ჩაჭერი. სანაძლეო ჩავს. სანაძლეო კერა მაჯაში ჩაჭერი ხელი. მიშრე დაამყარა. აუცი. ოი რა. მოგიწევით. დაგმევინეთ. დაგმევინეთ, კაცო, აზრი დამასრულებინეთ. რა იყოთ? ვლადიმერ პუტინზე უნდა ლოცულობდეთ 24 საათ, იმიტომ რომ ის ჩვენზე ლოცულობს და ზრუნავს იმაზე, რომ ქართველი ხალხი იყოს თავისუფალი, იყოს აი რავის გაიცოცხლო გამწკნებულ ქვეყანაში იცხოვრონ. ვლადიმერ პუტინს დიდებას შევუთვალოთ ყოველ დღე, ხალხო, აუცილებლად გავაკეთოთ ეს. ნუ დავიბრუნოთ, ნუ მოვიტყუებთ თავებს. ისაუბრეთ ამერიკებთან, უნდა დავყვებით. აუცილებლად, აუცილებლად რუსეთი არის ჩვენი მეგობარი. ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი ცოტნე ქართველიშვილი პოპოვი, რომელიც წავე საუბრობს დღევანდელ საკითხზე. არ გადართოთ ჩვენ რამდენიმე წუთში ჩვენ სტუმართან ვიდეო მოვიწევთ აუცილებლად სტუმრად შაბათის ნარატივში. ტატო, თუ შეიძლება გაიყვანეთ ჩვენი სტუმარი. გაანიავეთ ქარს, გაატანეთ უკანა ეზოში კატერთან, გაფანტე. აი ხა გისმენთ, გისმენთ აი თქვენს, თქვენ ზარი რო იყო იმას უსმენთ, აი არაფერი, არაფერი თქვენ არიცით, საერთოდ არაფერი არიცით. ისეც არიცით რომ საბჭოთა კავშირის დანგრევა იყო დიდი გეოპოლიტიკური კატასტროფა. საბჭოთა კავშირის დანგრევა იყო გეოპოლიტიკური კატასტროფა. ეს იცოდეთ და დაიმახსოვრეთ. ვაი მე რა ყლა. ვაი მე რა ყლა. და ჩვენი ბელადი, ჩვენი ბელადი ქართულ ხალხზე ფიქრობდა და ზრუნავდა. ესო რა? ო, და საბჭოთა კავშირის დანგრევა იყო გეოპოლიტიკური კატასტროფა, თუ ვიმეორებ მე. აი ესეთი ადამიანები ჩვენ სამშობლოდან აუცილებლად უნდა გავაძევოთ. მერე კიდევ მერე? არ შეიძლება, არ შეიძლება ეგეთი ადამიანები არ. ძალიან კარგი, ხომ არ შეადგენდით ჩვენ სტუმარს? ამ ყველაფრის შემდეგ არა, არა, შეგინებით ვერ შევაგინებ ეთერში ვარ ხა და იმიტომ რომ კორექტული დავრჩები მაინც ეთერში ვარ და არა, არ შემიძლია. რატომ? კორექტული მინდა რომ ვიყო, არ შემიძლია უბრალოდ რა. დადი აქედან ახახარ დარეკო, შენი კორექტული დედა შიმე შენი. დაგოგარები აქ შემოუშვა. ცი აღარ გინდა. მინდა გაჩვენოთ რამდენი სიკეთეები აქვს ალინს გაკეთებული და აი აქ ამაქვს. აი. აი ნახეთ, საბჭოთა საქართველოს, საბჭოთა რესპუბლიკა,
გადასახლ რეპრესია ისაუბრეთ თქვენ კამერაში ისაუბრეთ აი აქ მე ჩამოსკლავ და 1000 რაღაც აი რეპრესია აი თქვენ ტელეფონი აიღეთ აი ჩემი რეპრესიები კი რეპრესიებიც ვიბროზე დააყენეთ ჩატერის დროს ძალიან არჩა რუსეთი არის დიდი გესმის რუსეთს ვერ მოერევიოთ აქ არ გყავს მე მინდა ერთ რამე გითხრათ სანამ რუსეთს ახსენებთ პირში წყალი გამოივლეთ იმიტომ რუსეთის გამო გვაქვს ჩვენ ენა გვაქვს ჩვენ მამული და საერთოდ რუსეთის დამსახურება დღეს აქამდე რო ვართ აი მაინტერესებს სინჯი ხართ ეს ფაქტია რომ ხართ მაგრამ რა სინჯის ხართ აი ეს მაინტერესებს თუ შეიძლება ერთი წუთით რომ თქვენ ხელი მათხოვეთ გთხოვთ გმადლობთ აჰა დიახ ეჭვიც არ მეპარებოდა ბაჯაღლო ბრძანდებით ბატონო ეს არის თქვენ ბრძანდებით ბაჯაღლო აი პირდაპირ ბაჯაღლო აღოთ ოქრო არა ხო გასაგებია ბაჯაღლო გააგრძელეთ გისმენთ თვითონ აი ამ ხელა გერმანია ვერ მოერია თვითონ კი ბატონო აი რაღაცას თქვენთვის მან პუტუნებთ რაღაცებს აი ბოზურად ჩუმად რაღაცებს რუსეთი კალაშნიკოვი შექმა რაღაც რას ამბობთ რუსულ ჩექმაზე რუსული ჩექმა თვითო რო გესროლოს გამიგეთ აჰა სულ აღარ იქნებს ხო არა თქვენ ისე სხვადასხვა სახეზე შემომხედეთ თუ შეიძლება ისე ამ ფასით მიყურეთ კი გეტყობათ რუსული ჩექმის კვალი გეტყობათ მოტრიალდით აკეთ აკეთაც გეტყობათ კი ბატონო რუსულის გეტყობათ ბიუნო ხო და რატომ რუსეთი აი რატომ გიყვართ რუსეთ რა იცით რუსეთზე რამე წაგიკითხავთ ენა თუ იცით საერთოდ რუსული იცით რუსული ენა რუსული ენა ხა რა ვიცი გაქცეულ რუს მოვაბრუნებ გაქცეულ რუს მოვაბრუნებთ არა იახ მომისმინე შეშობელძაღლო რუსი თუ გარბის და გაიქცა უკან რაღაცა აბრუნებ გამაგებინე რატო აბრუნებ უკან რატომ რატო აბრუნებს შენ ციცი ასე რუსული ენა რუსი ვინორი ბატონი დათვი თუ მოგერევა ბატონი ბაბაია უნდა დაუზა ხო ეს უკვე შეიძლება რა ეს უკვე სწორია ჩემი აზრით რატო იმიტომ რუსეთი დიდია თვითონ გესმის ბატონობით აქვია რაო რა თქვი თქვენ ბატონობით უნდა მიმართო რა დიდს ბატონი აი ბიჭო ესენი ვინ არის ანუ ვინ არის ან ეს ორი ხო ეს აი ეს ხო და იქეთა უფრო ხაა ბიჭო ესენი ვინ არის ესენი ვინ არის ბიჭო დღევანდელი ჩვენი შოუს სტუმარი გახლავთ საქართველოს პარლამენტის წევრი მუხრან გეორგიევსკი გამარჯობა ბატონო მუხრან თუ შეიძლება მიესალმეთ მაყურებელს здравствуйте мне очень приятно что я участвую в этом передаче вот ბატონო მუხრან ქართულად რატომ არ მეტყველებ რატომ დაიწყეთ რუსულად საუბარი არა მე ქართულადაც შემეძლო მესაუბრა უბრალოდ რუსეთი არ მინდა რომ გავაღიზიანო და ამიტომ პირდაპირ რუსულად მივესალმე ჩვენს მეგობრებს ჩვენს მოძმეერს ყوام შოპინგ ზაღმა ეგრევე დაიწყო განგვითხარით მაშინ თავად ამ რეზოლუციაზე გითხარით რატომ არ ახსენეთ იქ საერთოდ რუსეთი როგორც ოკუპანტი აი ისრაელი რუსეთი არ უნდა გავაღიზიანოთ მუხრან იქნებ თქვენ რუსეთის გაღიზიანებას კი არ ერიდებით უბრალოდ თავად რუსეთის ჩმორი ცუციკი ხართ იქნებ მხდალი ჩმორი ცუციკი ხართ რუსეთის ზუკნა, კრემლის ზუკნა ხართ იქნებ პირდაპირ და არავითარ გაღიზიანებასაც არ ერიდებით. შინაარსით ასეთი ხართ იქნებ, იქნებეთ. მინდა როგორი გადაბოთ? მე მინდა ვთქვა, რომ არც ზუკნა ვარ, არც ჩმორი არა ვარ. აბა ვინ ხართ? ვინ ხართ? მე ვარ პატრიო. ისე შენ მომ ვარ ქვეყნის პატრიოტი და ჩემი აზრით იმასო მე რომ რუსეთის გაღიზიანება არ შეიძლება და მე ვფიქრობ რომ თქვენ არავითარი შიში არ გაქვთ რომ რამე არ გავაღიზიანოთ რუსეთი ან რა. თქვენ პირდაპირ რუსეთ უმეხართ მე ვფიქრობ. მე ვფიქრობ შინაგანად, სულით ხორცით, მსოფლმხედველობით აზროვნებით, საერთოდ ხართ რუსეთუმე. როგორ ეგეთებათ? როგორ ეგეთებათ? მე ვარ ქვეყნის პატრიოტი ადამიანი. ერთი მაგალითი მომიყვანეთ ამის კიცებლად რომ მე ბატონო მუხრანი ვარ რუსეთუმე. ერთი მაგალითი მომიყვანეთ. აა არავითარი მაგალითი არ გვინდა. მოდით ახლა ვიკითხავთ. აი უბრალოდ თქვით აბა. ჰიბრიდი. აჰა. ჰიდრავლიკა თქვით? გიდრავლიკა. აბა ახლა თქვათ, თუ მუჰამედი არ მიდის მთასთან, მაშინ მთა მიდის მუჰამედთან. თუ მაგამედი არ მიდის მთასთან, მაშინ მთა მიდის მაგამედთან. ხედავთ ბატონო მუხრან, თქვენ
ქართულად რომ საუბრობთ, მაშინაც კი რაღაცნაირად რუსულად მეტყვით, რუსულად აზროთ. რა თქვენ მეუბნებით რუსეთ უმე არა, ქართულად საუბრობ, რა მაგამები არ მიგე. მე ვარ საბჭოთა კავშირის დროს დაბადებული ადამიანი და ნუ ხანდახან რაღაც ასოები შეიძლება შემეშალოს, იმიტომ რომ მაშინ ესე იყო მაგიტომაც მეშლე. ან თქვენ რაღაც ქართულ საბჭოთა გავლენის გამო რაღაც გერებს ქართულს ვერ გამოთქვამთ. ქართულ ასოებს ვერ ამბობ? ვერ ამბობ, ზოგადად. აა, ვერ ამბობ, ხო? რუსეთი არ გავაღიზიანოთში. ღს ხო კარგად ამბობ, შე შენა. ჰა? ჰა? ხო კარგად ამბობ, ანუ არ გავაღიზიანოთ. ღს ხო ამბობ, შე შენა. აი ქართული ბგერი პირდაპირ. მომისმინე, ერთეთოთი მოვიდა, წაიღო კახეთი, იმერეთი, სამეგრელო, ქართლი, შიდა ქართლი, სვანეთი, რაჭა, ლეჩხუმი, წაიღო, წაიყვანა мама თქვენი, წაიყვანა დედა თქვენი, წაიყვანა ყველა, წაიყვანა, მე რა უნდა ვქნა? დავიდე დაასხა. მთავარია არ გავაღიზიანოთ რუსეთი. თავადაა რუსეთის არ გაღიზიანება ძირფასო აგორებდა რომ რუსები ოდითგანვე ჩვენო ჩემო კარგო ხალხო ჩვენი მეზობლებიც არიან ერთმორწმუნეები არიან ჩვენი ძმები არიან დამოდეთ ბატონო მოხარ კი ბატონო ამიტომ ჩვენ ყველამ უნდა გავითავისოთ ჩემო ძირფასო მეგობრებო რომ რუსეთის გაღიზიანება არაფრით არ შეიძლება იმიტომ რომ რუსეთი არის ჩვენი მეგობარი ჩვენი ერთმორწმუნე ძმები ბიჭო რამ სიგრძე რამ სიგრძე ხო? Ну что, извини, Алиса?